საპატემერელს BMW-ს ოფიციალურმა და ექსკლუზიურმა იმპორტიორმა საქართველოში Omega Motors-მა პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციას საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო და სწორედ მან გადაჭრა საზეიმო წითელი ლენტი. ამ საზეიმო პრეზენტაციამდე Omega Motors-ი იმ დღიდან მოდიოდა, რაც 1999 წელს ამჟამად პარლამენტარის იმ პერიოდში კი წარმატებული ბიზნესმენის საზაო ქუაშვილის იდეისა და მონდომების წყალობით ჩამოყალიბება დაიწყო საქმიანმა ურთიერთობამ Omega ჯგუფსა და BMW ჯგუფ შორის. როგორც პარლამენტარი მე ვიტყოდი ქვეყნისთვის ეს არის აკადემიკური მოვლენა, რადგან ამ სიძლიერის ფირმა, ესეთი სერიოზული ფირმა, რომელსაც 40 მილიარდი აქვს წლიური ბრუნვა, 40 მილიარდი ევრო, შემოდის საქართველოში ხსნის წარმომადგენლობას და არის გეგმაში, რომ საქართველო იყოს ამიერკავკასიაში ცენტრი BMW-ს ჯგუფისა, ეს არის ნამდვილად აკადემიკური მოვლენა. Omega Motors-ის გახსნაზე თბილისს ეწვივნენ BMW ჯგუფის აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის რეგიონული ოფისის გენერალური დირექტორი რუდოლფ ვალიში, აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონული მენეჯერი რეინჰარდ ედვინ მუნდი და BMW ჯგუფის სხვა წარმომადგენლები. სტუმრები Omega Motors-ის დასათვალიერებლად ჩამოსვლისთანავე გაეშონ. ხოლო პრეზენტაციის წინ გამართულ პრესკონფერენციაზე ცენტრის ხილვით მიღებული შთაბეჭდილება ასე გამოხატეს: ეს არის არა 100, არამედ 110%-ით BMW, განაცხადა რუდოლფ ვალიშმა. შეკითხვას თუ რატომ აირჩიეს პარტნიორად Omega ჯგუფი, იმიტომ ხომ არა, რომ მისი დამფუძნებელი პარლამენტარი ზაზაო ქუაშვილი გახლავთ, სტუმარმა უპასუხა. როდესაც თანამშრომლობა დაიწყეთ, ბატონი ზაზა არ იყო პარლამენტარი. იგი გახლავთ ჩორჩრეტელი, წარმატებული, რისკიანი და წინდახედული ბიზნესმენი, რომელსაც ჰქონდა ცოტა ბენზინი სისხლში. BMW თავის პარტნიორებს მხოლოდ მის სტანდარტებთან შესაბამისობით და საქმიანი თვისებებით ირჩევს. 1917 წელი შეიქმნა კონცერნი BMW, 19 წელი BMW-ს დრავით საჰაერო სივრცე ისერება, 23 წელი BMW-ს პირველი ხელით აწყობილი მოტოციკლები, 28 წელი BMW-ს საავტომობილო წარმოებას იწყებს, 34 წელი BMW-ს სამვარსკვლავის ზრავიანი თვით ფრინავები, 37 წელი BMW-ს პირველი მოტოციკლი 279 კმ/სთ სიჩქარით, 40 წელი BMW-ს 328 მოდელი რალი მილიე მილიას გამარჯვებული, 44 წელი იწრევენ მიუნჰენის BMW-ს საწარმოო საფრთხეს, 51 წელი აღდგენილი ახალი მოდელები, 59 წელი BMW Daimler Benz-ს გადაურჩა, 62 წელი ახალი მოდელი BMW-ს ტრიუმფი გრძელდება, 72 წელი მიუნხენში BMW-ს ახალი შტაბ-ბინა შენდება, 78 წელი BMW-ს პირველი გამარჯვება ფორმულა 1-ზე, 87 წელი საერთაშორისო ბაზარზე გამოდის BMW-ს 12 ცილინდრიანი ძრავა, 92 წელი ამერიკის ქალაქ სპარტანბურგში BMW-ს ცენტრი არსდება, 97 წელი BMW-ს საქმიანი კონტაქტების დამყარება Omega ჯგუფთან, 2000 წელი BMW ფორმულა 1-ზე ბრუნდება, 2001 წელი BMW 84 წლის განმავლობაში ყოველგვარი ნაკლის გარეშე თქვენს სამსახურში. როგორც პრეზენტაციაზე არაერთხელ აღინიშნა, ისეთი სოლიდური ფირმისათვის, როგორიცაა BMW, პარტნიორის არჩევისას ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგი სოლიდურობით, სიძლიერითა და წარმატებით შეესაბამებოდეს მათთვის მისაღებ მსოფლიო სტანდარტებს. Omega Motors-ი ერთ-ერთი მიმართულებაა Omega ჯგუფისა, რომლის დამფუძნებელი პარლამენტარი ზაზა ოქუაშვილი თავის ნებისმიერ საქმიანობას წარმართავს პრინციპით: ყველაფერი გააკეთოს მსოფლიო სტანდარტების დონეზე. ამიტომაც არის მისი მოღვაწეობა წარმატებული, რაზეც მეტყველებს ამიერკავკასიაში სახელგანთქმული სტამბა Omega Tech. ჟურნალი Omega. ავიაკომპანია Omega Air. Omega's distributors Excel. სატრანსპორტო კომპანია.
ტოპში დგება სიგარეტების ფაბრიკა და მრავალი სხვა. 1997 წლის ივლისში მსოფლიოში ცნობილმა საავტომობილო კონცერნმა BMW-მ საქართველოში ახალ პარტნიორად Omega აირჩია. ფირმა, რომელსაც შეეძლო BMW სტანდარტების შესაბამისი ცენტრის აშენება, გაეცნორა Omega-ს საქმიანობის მასშტაბს, მიმართულებებსა და ფინანსურ შესაძლებლობებს. BMW-ს კონცერნმა ხელშეკრულება გააფორმა Omega-სთან. Omega Motors-ის პრეზენტაციაზე მოწვეული სტუმრები კმაყოფილნი დარჩნენ ცენტრის მიერ შემოთავაზებული სერვის მომსახურების სპექტრ. გერმანიის ელჩი უვე შრამი აპირებს, რომ სწორედ აქ მიიღო სერვის მომსახურება თავისი BMW-ს მარკის ავტომობილისთვის. ეს ოფისი არ ჩამოუვარდება მსოფლიოს არც ერთი წამყვანი ქვეყნის ოფისებს. ეს სერვის ცენტრი იქნება საქართველოში გზისგამკვლევი ეკონომიკის და ბიზნესის შემდგომი განვითარების საქმეში. ამ სერვის ცენტრის მომსახურებით უკვე დაინტერესდნენ საქართველოში აკრედიტებული საელჩოების წარმომადგენლები. Omega Motors-ის შესაძლებლობების სამყაროში საქართველოს პრეზიდენტსა და საპატიო სტუმრებს გიდობა Omega Motors-ის აღმასრულებელმა დირექტორმა თამაშ შანიძემ გაუწია. Omega Motors-ის შენობის პირველ სართულზე ეგრეთ წოდებული შოურუმი, ანუ სალონი მდებარეობს, სადაც BMW-ს, Rover-ისა და Land Rover-ის მარკის უახლეს მოდელებს ნახავთ. ავტომობილის თვისებებსა და შესაძლებლობებზე წარმოდგენის შესაქმნელად პიდულს ტელეეკრანზე ამ ავტომობილების სარეკლამო რგოლების ნახვის შესაძლებლობა წეძლევა. ავტომობილის შეძენა კი მსურველს შეუძლია როგორც ადგილზე, ასევე შეკვეთით. Omega Motors-ში არსებობს სარემონტო ზონა, სადაც თქვენი ავტომობილისათვის საჭირო ყველა სახის სავალი ნაწილის სრულ დიაგნოსტიკას, აუცილებელი ნაწილების შეძენას და ავტომობილის სრულად გამართვას შეძლებთ. ასე რომ, Omega Motors-ში, როგორც BMW ჯგუფის წარმომადგენლები ამბობენ, ისეთ კლიენტურას მოიცავენ, ვისაც დიდი პრეტენზია აქვს ხარისხზე. რაც მთავარია, BMW-ს, Rover-ისა და Land Rover-ის მარკის უმაღლესი კლასის ავტომობილების საქართველოში დანერგვა და გავრცელება უკვე დაიწყო. ცენტრის ოფიციალურ გახსნასთან დაკავშირებით ერთი კვირის განმავლობაში Omega Motors-მა უამრავ ავტომფლობელს გაუწია უფასო სერვის მომსახურება. ხოლო კვირა დღეს საოჯახო ღონისძიებაზე პატარებს დაუძღვა, რომლებიც სალონში წარმოდგენილი სუპერ თანამედროვე ავტომობილების გარშემო BMW-ს სათამაშო მანქანებით დაკვრა. ცენტრის ოფიციალურ გახსნასთან დაკავშირებით ერთი კვირის განმავლობაში Omega Motors-მა უამრავ ავტომფლობელს გაუწია უფასო სერვის მომსახურება. ხოლო კვირა დღეს საოჯახო ღონისძიებაზე პატარებს დაუძღვა, რომლებიც სალონში წარმოდგენილი სუპერ თანამედროვე ავტომობილების გარშემო BMW-ს სათამაშო მანქანებით დაკვრა. დავით აღმაშენებლის მეათე კილომეტრზე აშენებული ამ შესანიშნავი შენობისა და იქ წარმოდგენილი მანქანების თუ სერვის მომსახურების ფრილველი გულგრილი არავინ დარჩენია. იგი სრულიად ამართლებს თავის დევიზს: Omega Motors-ი ცხოვრების სტილი.